კამერა მიდის. ეს ფოტო გადაღებულია 19 საუკუნის ბოლოს სოფელ ქვემო მაჩხაანში და ასახულია როგორ აშენებს სოფელი თვითონ თეატრის შენობას. 1899 წელს იყო საზეიმო გახსნა და ამდენ წლის განმავლობაში ნელა-ნელა შენდებოდა. მთელი სოფელი კი აბსოლუტურად ადგილობრივების მიერ თავიანთი შრომით, ასე ნაწილ-ნაწილ შეგროვებული თანხით და რესურსებით აშენდა თეატრი მთლიანად. და სწორედ ეს ფოტო იქცა ჩვენთვის კვლევის ინიციატივა ცვლილებებისათვის ინსპირაციად. შემდეგ ამ ასე ვთქვათ, ამ ფოტოდან გამომდინარე ვიმუშავეთ მთელ საქართველოში მსგავსი ინიციატივების კვლევაზე. რომელი თეატრი აშენეს? აი ეს თეატრი. იდეა? ანუ რა უნდა ვთქვა ხა? ასე იგი, ბევრი წელი მიწევდა თვითმართველობის რეფორმის ფარგლებში, სიარული სოფლებში, სადაც აი სხვადასხვა სათემო ინიციატივა და თვითმართველობის რეფორმას ზოგადად განვიხილავდით. და ყველგან თითქმის, აი მართლა გამონაკლისის გარეშე მესმოდა, რომ არის რაღაც საკითხები, რაც ჩვენ არ შეგვიძლია. ამიტომ მე მგონია რომ ყურადღება გადავიტანოთ რაღაცა ისეთზე, დიდზე და რაღაც ძვირფასზე, რაღაცა სასიკეთოზე, რომელიც რაც შეიძლება ბევრ ადამიანს დაიმედებს, გაახარებს, გაგვახსენებს, სოციალიზაციას შეუწყობს მათ ხელს და რეალიზაციას. მე მგონია რომ ეს ძალიან კარგი არის. ის რომ თემა თვითონ იზრუნო საკუთარ პრობლემებზე. ის რომ რამდენიმე ადამიანი გვერდში დაუდგეს ერთმანეთს და რაღაცა შეცვალონ, თუნდაც საკუთარი ცხოვრების, რა ვიცი, უკეთესი ცხოვრებისათვის. ჩვენი სათემო ორგანიზაცია 2003-დან 2005 წლამდე ჩამოყალიბების პერიოდში იყო. ეს იყო დრო, როცა სოფელში არაფერი არ ხდებოდა და ხდებოდით სოფლის რამდენიმე ახალგაზრდა, რომ თუ არ ვიაქტიურებდით, საქმე ძალიან ცუდად იყო. 90-იანმა წლებმა ძალიან დიდად დაღიდა ჩვენ სოფელს, როგორც სხვაგან ისევე ჩვენთან. არაფერი არ იყო, ყველაფერს წინ დიდი უეწერა. ხო და ესე იგი ჩვენი ინიციატივის საფუძველი, ისე როგორც ალბათ ყველა ინიციატივის საფუძველი არის ხოლმე ორი რამე. ერთი არის წარმატებული მაგალითები, რომელიც რაღაცნაირი გადამდებია და მუხტი მოაქვს და მეორე არის, როცა არაფერი არ ხდება და ან შენს გაყინულობის და თითქმის მკვდარი ნაწილის ნაწილად უნდა იქცე, ანუ გაფართხალდე, გამოძრავდე და ინიციატივა გამოიჩინა. პირველ რიგში ვაკეთებ საკუთარი თავისთვის, იმიტომ რომ მე ვიყო კომფორტულად საკუთარ თავთან და ამ სივრცეში, ამ ქვეყანაში და საკუთარ სოფელში. რაღაც გონია რომ გარკვეული პასუხისგებლობაც არის, ვალდებულებაც არის და გჭირდება. ის რაც გჭირდება, ანუ იმას ვაკეთებ. და ამისათვის საჭიროა რომ განვითარდეს ის რაც იყო, ესე რომ ვთქვათ. ის რაც საერთოდ გაქრა ჩვენი ცხოვრებიდან, ფიქრებიდანაც. სადღეგრძელოებშიც გაქრა ის ხალხი. და რა და ეს იყო. მაგრამ რაც უფრო მეტ მაგალეს ნახულობ, თუ როგორ მუშაობდა მასში საზოგადოება ამ თვით განვითარებაზე, ხვდები რომ ეს არ არის ესე ვთქვათ ცალკეული ინიციატივა, ეს არის საკმაოდ დიდი პროცესის ნაწილი, რომელიც იწყება 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან, როცა დიდი ცვლილებების დრო დგება საქართველოში და ზოგადად მაშინდელ რუსეთის იმპერიაში. ამიტომ ეს ადამიანები თავისთავად ნაწილი ერთმანეთთან იყო დაკავშირებული, ნაწილი აბსოლუტურად დამოუკიდებელი, ოღონდ ჯამში ეს არის მთლიანი პროცესის ნაწილი, როდესაც იბადება ახალი საზოგადოება. ჩემი ყველაზე ესეთი საყვარელი, ასე ვთქვათ, ამბავი არის კოსტა ამირეჯიბის ამბავი. ალბათ იმიტომ გამოვარჩევდი ამ მაგალითს, რომ ამ კაცის საქმიანობაში, რასაც აკეთებდა თავის სოფელში, ავლებში, ქართლში, არის სოფლის განვითარების კომპლექსური ხედვა. კონსტანტინე ამირაჯიბი ამირაჯიბების და დოლგორუკოვების ოჯახში, თბილისში დაიბადა. პარიზსა და ბონში სწავლობდა, ოდესაში ცხოვრობდა და იქ მიღებულ მთელ თავის ცოდნას და თავის მთელ ძალისხმევას ქართლის სოფელ ავლებს ახმარდა.
ჯერ კიდევ სტუდენტი იყო, როდესაც ქართლში 1893-94 წლებში გავრცელებული ქოლერის ეპიდემიასთან ბრძოლაში ჩაერთო. მან გახსნა ავლევში საავადმყოფო და აფთიაქი, არიგებდა წამლებს. ადგილობრივებს ეპიდემიის გავრცელებისაგან თავის არიდების ხერხებს ასწავლიდა. ავადმყოფებს თავად უშიშრად და უფასოდ მკურნალობდა და თავს არ ზოგავდა. არაერთხელ მომხდარა ისე, რომ დღის განმავლობაში 80 ავადმყოფი მიუღია. საუკუნის ბოლოს კონსტანტინე ამირაჯიბმა უცხოეთში მიღებული გამოცდილების სამშობლოში დანერგვა სცადა. გლეხებში დადიოდა და თანამედროვე ტექნოლოგიებს და სამეურნეო მიდგომებს აცნობდა. პირველი მცდელობები სრული კრახით დასრულდა. გლეხები ქალაქიდან ჩასულ ინტელიგენტს ეჭვის თვალით უყურებდნენ. თავიდან კოსტაზე ამან ძალიან ძიმედი მოქმედა, გული აუცრუვდა, მაგრამ კიდევ სცადა. კოსტა 3 წლით გადასახლდა ავლევში. გლეხებთან ერთად ცხოვრობდა, მათთან ერთად შრომობდა, მათ გამოცდილებას იზიარებდა და მერე ნელ-ნელა გლეხებმაც დაინახეს, თუ რა კაცი იყო კოსტა. ნდობა გაუჩნდათ. კოსტა ამირაჯიბის დაკვირვებით ქართლის მეურნეობას ორი პრობლემა ჰქონდა: ტექნოლოგიური ჩამორჩენილობა და სამუშაო ძალების დაქსაქსულობა. კოსტამ ორივე პრობლემის გადაჭრა სცადა. ჯერ თანამედროვე სასოფლო სამეურნეო ტექნიკის პარკი გამართა. შემდეგ კი სამეურნეო ამხანაგობა შექმნა, რომელსაც საკუთარი მიწები გადასცა. გლეხები ახლა კი ენდნენ კოსტას და ჩაერთნენ ამხანაგობის საქმეში. კოსტა დღედაღამ მუშაობდა. იმანაც ვერ შეაფერხა, რომ 1902 წელს უბედური შემთხვევის შედეგად ფეხი დაკარგა. არ ჩერდებოდა. შესაბამისად ამხანაგობის მეურნეობა წარმატებული გამოდგა და ადგილობრივი მოსახლეობის ფინანსური შემოსავალიც გაიზარდა. კოსტას შემდეგი ნაბიჯი ავლევისთვის კეთილდღეობის მოსატანად სოფელში სასოფლო სამეურნეო სკოლის გახსნა იყო. სკოლის დასაწყებად ფული მან თავად აზნაურობისგან და სამღვდელოებისგან იშოვა, თუმცა საქმიანობის გასაგრძელებლად სხვების დახმარება აღარც გახდა საჭირო. სკოლამ თავადვე შეძლო სახელოსნოების მუშაობის მიღებული მოგებით საკუთარი ხარჯების დაფარვა და განვითარება. 1909 წლიდან ავლევის სასოფლო სამეურნეო სკოლამ საუკეთესო პედაგოგები დაიქირავა. შენობა გამართა, სახელოსნოები მოაწყო და შეძლო მოსწავლეების მოზიდვა არამხოლოდ ქართლიდან. სკოლის თანამედროვე მიდგომებიდან განსაკუთრებით საინტერესო იყო, რომ მოსწავლეების სქესის მიხედვით არ იყვნენ გამიჯნულნი. გოგონები სასწავლო პროცესის და პრაქტიკული მეცადინეობის ყველა საქმეში ბიჭებთან ერთად იყვნენ ჩაბმულნი. კოსტა სოფლის კულტურულ ცხოვრებაზეც ზრუნავდა. მან მოსწავლეებს შესთავაზა თავისუფალი დრო მუსიკალური ინსტრუმენტების შესწავლაში გამოეყენებინათ. მალევე ავლევის სასოფლო სამეურნეო სკოლის ორკესტრმა კონცერტი ჩაატარა თბილისის ფილარმონიული საზოგადოების დარბაზში. მუსიკალურმა წრემ სოფლის ცხოვრება შეცვალა. ორკესტრის რეპეტიციისას სკოლის შენობასთან, საიდანაც მუსიკის ჰანგები გამოდიოდა, თავშეყრა დაიწყეს ახალგაზრდებმა და სეირნობა გამართეს. მალე მუსიკალურ საღამოებზე გლეხებმა მეზობელი სოფლებიდანაც დაიწყეს სიარული. სკოლის შენობაში მოაწყვეს თეატრალური სცენა. 1915 წლისთვის ავლევი საჩვენებელ ევროპული ტიპის სოფელს წარმოადგენდა. სოფელში მოქმედებდა სასოფლო სამეურნეო და საკრედიტო ამხანაგობა, კოოპერატივი, ელექტროსადგური, რომელიც ელექტროენერგიით ამარაგებდა სკოლას, სახელოსნოებს, სახერხთა და ხორბლის სალეც მანქანებს. შემდეგ კი პირველი მსოფლიო ომი იყო, მერე რევოლუცია, მერე საქართველოს გასაბჭოება. ავლევი ერთ ჩვეულებრივი საბჭოთა ქართული სოფელი გახდა. კონსტანტინე ამირაჯიბი კი 1918 წლიდან თბილისში ცხოვრობდა და აგრძელებდა სამეცნიერო მოღვაწეობას. ის 1948 წლის 14 ივლისს გარდაიცვალა და დიდუბის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალეს. აქ დიდი ამბები ხდება. ჩვენ ძირთადი საქმიანობა მიმართეთ სოფელში ქალთა თემის ჩამოყალიბებისკენ უფრო ავიღეთ აქცენტი და ეს იყო სახელოსნოები, ნუკრიანის სახელოსნოები, რომელიც 2007 წელს ჩამოყალიბდა კავკასიური სახლის დახმარებით და აი ზუსტად ამან მოიტანა ის, რომ სახელოსნოები უკვე ქალთა საგანმანათლებლო უჯრედად მოიაზრებოდა. ეხლა ეს სახლი, სადაც ვიმყოფებით, ერთმა ნუკრიანელმა, რომელიც წასულია და დაკეტილიყო ეს სახლი ფაქტურად 15 წელი, გვათხოვა, გვითხრა, რომ შედით, მოუარეთ, იყავით და რამდენი ხანიც გინდათ, იმდენი ხანი იყავით. დღეს დადგა ეს დღე, როცა უკვე უნდა გადმობარგდეთ, მოვიტანეთ ვერთიანდებით ისევ. ესენი არიან ჩვენი სახელოსნოს გოგოები და კიდევ სოფლის სახალგაზრდა ქალები, რომლებიც გვეხმარებიან მოტანაში ჩვენი ნივთების და
უნდა დავიწყოთ ახალი ცხოვრება. უკვე 12 წელია ჩვენ ვარსებობთ და ჩვენი გამოძახილივით არის 19 საუკუნის ბოლოს ფოთში ქალთა ესეთი ხელგარჯილობის სამკერვალო სასწავლებელი, რომელიც ნოტიო იგივე ნატალუას ლოლუას მიერ იქნა დაფუძნებული. ძალიან ბევრი საერთო აღმოვაჩინე მათთან ამ სამკერვალოსთან, იმიტომ რომ ზუსტად 10 ქალზე იყო ორიენტირებული ის და 10 ვართ ჩვენც. ესიც რაღაცა სარკავული დამთხევაა და პლუს ის, რომ ისინიც ქალებს აძლევდნენ ხელობის მიმართულებით განათლებას და ჩვენც ზუსტად ასე ვართ. მე-19 საუკუნის ბოლოს ჟურნალი კვალი წერდა, რა წარმოსადგენია, რომ მეურნეობის ქვეყანაში, საქართველოში, სამეურნეო ცოდნას ისეთი მცირე გასავალი ჰქონდეს და ღარიბით უმდიდარი კლასიკურ განათლებას ესწრაფებოდეს. აი, ფოთის ქალაქის თვითმმართველობას კი აღუძრავს შუამდგომლობა, რომ ფოთში დაარსდეს საქალებო სამეურნეობო სასწავლებელი. ეს მეტად სიმპატიური განზრახვაა და იმედია განზრახვად არ დარჩებაო. არც დარჩენილა განზრახვად. საქმე სამკერვალო სახელოსნოთი დაიწყო და ბოლოს კარგად ორგანიზებული, დახვეწილი, საგანმანათლებლო პროგრამის მქონე სკოლით დასრულდა. ამ საქმის უკან კი ძირითადად ერთი ადამიანი იდგა. ნოტიო, იგივე ნატო ლოლუა. ნოტიო ლოლუა 24 წლისა იყო, როდესაც დაწყებითი განათლების მიღება დაასრულა და გადაწყვიტა ფოთში კერძო სამკერვალო დაეარსებინა. ის ესხა ფული, შეიძინა საქსოვი მანქანები, შემოიკრიბა 10 თანამოაზრე და სამკერვალო საკუთარ სახლში გახსნა. სახელი სწრაფად გაითქვეს, რადგან საქმეს დიდი პასუხისგებლობით ეკიდებოდნენ და მაღალი ხარისხის ნამუშევრები ჰქონდათ. იმდენად, რომ ცნობილმა მოღვაწეებმა, იონა მეუნარგიამ და ნიკო ნიკოლაძემ ურჩიეს სამკერვალო პროფესიულ კურსებად გადაეკეთებინათ. 1897 წელს ნოტიომ გადაწყვიტა სახელოსნო 6-თვიან კერძო პროფესიულ კურსებად გადაეკეთებინა. თუმცა ამისთვის მას ჯერ უმაღლესი განათლება უნდა მიეღო. მეგობრების დახმარებით ნოტიომ თბილისში გაიარა კურსები და დიპლომიც მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში მან მხოლოდ 6 თვე დაჰყო, დედაქალაქის საზოგადოებაზე მაინც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. მასზე არაერთხელ დაწერა გაზეთმა თეატრმა და ცხოვრებამაც. ნოტიო ლოლუას სკოლა ფოთელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. 1897 წლის წყალდიდობამ სკოლა ძალიან დააზარალა და შემდეგ სკოლის დასახმარებლად მთელი ფოთი დაირაზმა. ეწყობოდა საქველმოქმედო სპექტაკლები და საღამოები. კვალი წერდა ერთ-ერთ საღამოზე იმდენი მსურველი იყო, რომ უამრავი ადამიანი უბილეთოდ დარჩაო. ღონისძიებების საშუალებით შეგროვდა 300 მანეთამდე, რომელიც მიემატა სასწავლებლის ახალი შენობის ასაგებად დაარსებულ ფონდს. სკოლა გაფართოვდა და საბოლოოდ ნოტიო ლოლუას პროფესიული კერძო სასწავლებლის სახელწოდება მიენიჭა. 1905-6 წლებში სასწავლო პროგრამაც დაიხვეწა. უფრო გამრავალფერონდა და სწავლებაც 3-წლიანი გახდა. ქალები ჭრაკერვის, ხატვის და ქსოვის გარდა ქართულ ენასა და ლიტერატურას, არითმეტიკას, ისტორიას და საღვთო ისტორიას სწავლობდნენ. რუსეთის ხელისუფლება სკოლას ერჩოდა. თავარი მიზეზი ის იყო, რომ სკოლაში სწავლება ქართულად მიმდინარეობდა. ხელისუფლებამ ჯერ ნოტიოს დარწმუნებას სცადა. სკოლა სახელმწიფოს გადაეცი და ბევრ ფულს გადაგიხდითო. ამან რომ არ გაჭრა, მუქარაზე გადავიდნენ. 1908 წელს დიპლომი ჩამოართვეს, რათა ამ სკოლის ხელმძღვანელობის უფლება წაერთმიათ, მაგრამ საზოგადოება მხარს უჭერდა და ნოტიომ სკოლის შენარჩუნება მოახერხა. მხოლოდ შენარჩუნება კი არა, განვითარებაც. სკოლა ძირითადად სამეგრელო გურიის სოფლებს ემსახურებოდა, თუმცა არაერთი მოსწავლე ჰყოლიათ ქართლიდანაც და კახეთიდანაც. 1920 წლისთვის საერთო ჯამში უკვე 300 კურსდამთავრებული ჰყავდა სკოლას. ისინი შემდეგ თავიანთ სოფლებსა და ქალაქებში აგრძელებდნენ საქმიანობას. გახსნილი ჰქონდათ საკუთარი სახელოსნოები, მუშაობდნენ მასწავლებლებად. ამგვარად ამ სკოლაში განათლება მიღებული ქალები აქტიურად ჩაერთნენ საზოგადოებრივ საქმიანობაში და მათმა მოღვაწეობამ დიდი მასშტაბი მიიღო. რაც მეფის რუსეთმა ვერ მოახერხა, ადვილად გააკეთეს ბოლშევიკებმა. 1921 წელს, საბჭოთა წყობილების დამყარებისთანავე, სკოლა ნატო ლოლუას ჩამოართვეს და საფაბრიკო სკოლად გადააკეთეს. დარჩა მხოლოდ სახელი. სასწავლებელს კიდევ მრავალი წლის განმავლობაში ყველა ნოტიო სკოლას ეძახდა. თუმცა ვერ ვიტყვით, რომ აი მე-19 საუკუნის შუა პერიოდში ეს იყო მასობრივი, ანუ იშვიათი გამონაკლისები იყვნენ, რომლებიც ჩანდნენ გიჟებად მაშინ. აი იგივე ილია წინანძღვიშვილი რო ავიღოთ, რო შევადაროთ როგორი განწყობაა საერთოდ თავადაზნაურთა ფენაში, ანუ პრივილეგირებულ ფენაში, როდესაც რეფორმა მოდის და ეუბნებიან, რომ თქვენ ეს პრივილეგიები უნდა შეგეზღუდოთ, ეს არის ტრაგედია მათთვის. და როცა თქვათ ილია წინამძღვრიშვილმა არა თუ ასე ვთქვათ ამ რეფორმისგან ჩამოჭრილი მიწა, პატარა პრივილეგიები დათმო, პირიქით ყველაფერი გასა, ანუ მთელი თავისი ქონება გაუნაწილა, გადასცა სრულად მისი სოფლის, ანუ ყოფილ ასე ვთქვათ მისმფლობელობაში მყოფ გლეხებს.
ილია ივანეს წინამღლიშვილს ბევრი უფრო იცნობს, როგორც ილია ჭავჭავაძის ახლო მეგობარს, დიდმა ილიამ სწორედ მას მიუძღვნა პოემა „აჩრდილი“. თუმცა მეგობრობის გარდა ამის მიზეზი ალბათ ისიც იყო, რომ ილია წინამძღვრიშვილს ძალიან ბევრი რამ გაუკეთებია წინამძღვრიანთ კარის გლეხობის დასახმარებლად. 1964 წელს ბატონყმობის გაუქმების შემდეგ ილიამ გლეხებს უსასყიდლოდ გადასცა მიწები და არწმუნებდა დაეტოვებინათ ძველი მიწური სახლებიდან ახალი ტიპის ბინები აეშენებინათ, უფასოდ ეხმარებოდა სამშენებლო მასალით. ამის შედეგად სოფელი მალე ახალი დაგეგმილი ტიპის დასახლებად გარდაიქმნა. 1980 წელს კი ილიამ თბილისში საკუთარ სახლში მეგობრები მიიპატიჟა და შესთავაზა ერთად შეემუშავებინათ პროგრამა სამეურნეო სკოლისთვის, რომლის დაარსებასაც საკუთარი ხარჯი დაპირებდა. სკოლას მაშინვე გვერდში ამოუდგნენ იაკობ გოგებაშვილი და ილია ჭავჭავაძე, რომლებიც ბევრს წერდნენ მსგავსი სკოლის საჭიროებაზე და ასევე იმაზე, თუ როგორი უნდა ყოფილიყო ეს სკოლა. ილია წინამძღვრიშვილმა სკოლას საკუთარი მამულები გადასცა, საუკეთესო სავარგულები, და შემდეგ ქართული საზოგადოების თანდასწრებით 1889 წელს სკოლა საზეიმოდ გაიხსნა. მიმდებარე სოფლების გლეხობაც ინტერესით შეცქეროდა ახალი სკოლის დაარსების ზეიმს. ილია ჭავჭავაძე სიტყვით გამოვიდა და შემდეგ ეს სიტყვა თანამედროვეებისთვის სამეურნეო განათლების საპროგრამო სიტყვად იქცა. ილიამ თქვა: „როგორ შევიძინოთ ეგ სანატრელი განძი, რომელსაც ცოდნა ჰქვია და რომელიც ჩვენ და ჩვენს ქვეყანას ეგრე უჭირს? გამოვიდა ჩვენში ერთი გულშემატკივარი კაცი და გვითხრა: „გზას მე გიჩვენებთო, თქვენ ოღონდ ხალისი გამოიჩინეთო“. ის კაცი მარტო თავისის თავსნობით, დაუღალავის მცდელობით, დიდის თავგამოდებით და მხნეობით შეუდგა მძნელ საქმეს და თავის სასახელო და ჩვენ და საბედნიეროდ ცოდნის გასაზრდელად აქ ამ სოფელში აკვანი დადგა და ძუძუსათვის ძიძები მოიწვია. ის კაცი ილია წინამძღვრიშვილია. ის აკვანი კი ეს პატარა შენობა, რომელიც ასე ლამაზად უხდება ამ პატარა სოფელს. ის ძიძები კიდევ მისგან მოწვეული ოსტატები არიანო. მოსწავლეთა პირველივე ნაკადი მიმდებარე ზონის სოფლებიდან და თბილისიდან იყვნენ. ილია წინამძღვრიშვილმა პირობა დადო, რომ სკოლის მუშაობა სანიმუშო იქნებოდა და საზოგადოებას მუდმივად აცნობებდა მისი საქმიანობის შესახებ. სკოლის მთლიან ხარჯს ილია წინამძღვრიშვილი ფარავდა. მასწავლებლებად იმ დროის საუკეთესო პედაგოგები მუშაობდნენ. ილია წინამძღვრიშვილი თბილისში ცხოვრობდა, თუმცა ყოველ შაბათ-კვირას მიდიოდა სკოლაში და გასული კვირის სამუშაოებს დაწვრილებით ეცნობოდა. მსგავსი მკაცრი რეჟიმი და დისციპლინა, ყოველკვირეული შემოწმება პედაგოგებთან ზოგიერთს მაშინვე ზედმეტ ფორმალობად მიაჩნდა. თუმცა ილიასთვის მთავარი ის იყო, რომ სკოლას უნაკლო რეპუტაცია ჰქონოდა. ასეც იყო: რამდენჯერმე ჩამოვიდნენ მეფის რუსეთის წარგზავნილები. ჯერ სასწავლო ოლქის ზედამხედველი შულგინი ეწვია მოულოდნელად სკოლას. პირველივე კლასში შევიდა, რუსული ენის გაკვეთილს დაესწრო და აღფრთოვანებული დარჩა. შემდეგ კი კიდევ უფრო გაუკვირდა ის, რომ მის მიერ შემოწმებული კლასი პირველი აღმოჩნდა და არა მეორე, როგორც მას ეგონა. სკოლამ პირველი ნაკადი 1889 წელს გამოუშვა. რამდენიმე მოსწავლემ მაშინვე შეძლო სწავლის გაგრძელება რუსეთის იმპერიის საუკეთესო აგრონომიულ სასწავლებლებში, ყირიმში, ნიკიტის საბაღოსნო სკოლაში. სკოლის სახელოსნოები და ლაბორატორია დროთა განმავლობაში ივსებოდა. ბიბლიოთეკაში პედაგოგებისთვის 3500-მდე წიგნი იყო დაცული, მოსწავლეებისთვის კი 600-ზე მეტი. სკოლასთან მოწყობილი იყო მუზეუმი, სადაც სხვადასხვა თვალსაჩინოება იყო დაცული, რომელიც სასწავლო პროცესში გამოიყენებოდა. თავად ილია წინამძღვრიშვილი კი სიცოცხლის ბოლომდე დიდი ყურადღებით ადევნებდა თვალს სასწავლო პროცესს. ის 1920 წლის 2 სექტემბერს, 84 წლის ასაკში, მძიმე ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა თბილისში. ის წინამძღვრიანთ კარში დიდი პატივით დაკრძალეს. მისმა სკოლამ კი მუშაობა გააგრძელა 1921 წლამდე. შემდეგ კი კომუნისტები მოვიდნენ. მე მგონია, რომ ორი გამოსავალია დღესაც სოფელში, ან დარჩე და ახალი შექმნა, ან წახვიდე და უკეთესად იცხოვრე, სადაც გეცხოვრება. ანუ იქ ახლა რა გარემოსაც ვქმნით ხომ, ხშირად უფრო კიდე უფრო ესეთი განწყობა ჭაობისეული იზრდება და იზრდება. ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ გზა, რომ დარჩენილიყავით და რამე შეგვექმნა და შევქმნით ბევრი რამე. მე მგონია, და მათ შორის რაც ძალიან პრეცედენტურია და რაც ამ გვემაყება, არის ცოდნის კაფე. ახლა კიდე რა ვილაპარაკო, აღარ ვიცი. შევიდეთ. და ძალიან გვინდა, რომ ცოდნის კაფე იყოს ახალი და ინოვაციური ცოდნების მომტანი, როგორც აი თავის დროზე გურიაში იყო ეს ბიბლიოთეკა, როცა იმ ადამიანებმა, ანუ მაშინ კიდე უფრო რთული ვითარება ქონდა, მაგრამ
აი ძალიან საოცარია ხო ზუსტად იგივე კონცეფცია გამოძრავს რაც მე-19 საუკუნეში და ცოტა გურდასაწყვეტიც არის იმიტომ რომ ერთ წრეზე მოძრაობთ სადღაც ან იმ ადამიანებმა დაიწყეს მერე ეს რეპრესიების დროს ეს დაშალეს ეხა ისე უკვე 2 საუკუნე გავდა და 2 საუკუნის მერე ვიწყებთ ამის კეთებას აი ძალიან დიდი წყვეტა ქონდა დღეს ძნელი წარმოსადგენია თუ რამდენი ძალისხმევა, შრომა და დაპირისპირება და კამათი ახლ და მე-20 საუკუნის დასაწყისში გურიაში სახალხო ბიბლიოთეკის ორგანიზებას. ბიბლიოთეკა მნიშვნელოვანი იყო. მაშინ სკოლა დამთავრებული ახალგაზრდების დიდი ნაწილი სწავლის გაგრძელებას ვერ ახერხებდა და ბიბლიოთეკა მათ თვითგანვითარების გაგრძელების საშუალებას აძლევდა. უახლესი და მათთვის აუცილებელი ლიტერატურით და პრესით მოამარაგებდა. 1890-იანი წლების დასაწყისში გურიის პირველი სახალხო ბიბლიოთეკის მოწყობის მთავარი ორგანიზატორები იყვნენ მასწავლებლები. ისიდორე რამიშვილი, არსენ წითლიძე და ლავრენტი წულაძე. სამივე ცნობილი ადამიანი იყო. ისიდორეს მშობლიურ სოფელში სახალხო სკოლა ჰქონდა დაარსებული, რომელსაც სახელი გურიის ფარგლებს გარეთაც გაეთქვა. არსენი სოფლის მასწავლებელი იყო და მოსამზადებელ წრეს ხელმძღვანელობდა, სადაც გამოიზარდნენ შემდგომში ცნობილი პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწე გურულები. ლავრენტის მასწავლებელი იყო და თან პარალელურად გაზეთ ივერიის კორესპონდენტიც. ის ხშირად აცნობდა საზოგადოებას გურიის სიახლეებსა და საჭიროებებს. ფულის შეგროვებას ბიბლიოთეკისთვის 3 წელი დასჭირდა და მაშინვე პრობლემებმა იჩინა თავი. მთავარი საკითხი ეს იყო, სადგან თავსდებოდა ბიბლიოთეკა. ამას მაშინ დიდი დისკუსია მოჰყვა. ერთი მხრივ ბიბლიოთეკა სოფლის მოსახლეობისთვის იყო, ამიტომ გურიის ყველა მხარის ბინადრებისთვის ერთნაირად ადვილად მისადგომი უნდა ყოფილიყო, ანუ თან ცენტრალური ადგილი უნდა ყოფილიყო, თან გზები უნდა ყოფილიყო განვითარებული, თან სოფელი ყოფილიყო და არა ქალაქი. ამ მოთხოვნების ზუსტად შესაბამისი ადგილი ვერ ნახეს, ამიტომ კომპრომისზე წავიდნენ და ბიბლიოთეკა სოფელ აკეთში გახსნეს. ცენტრში იყო, მაგრამ თვად ადვილად ვერ მიუდგებოდი. ამით ბევრი დარჩა უკმოყოფილო და ბიბლიოთეკის არსებობის ბოლომდე არ წყდებოდა კამათი და დისკუსია თუ რამდენად სწორად იყო ეს ადგილი შერჩეული. ასე იყო თუ ისე, 1893 წლის 22 აგვისტოს გურიის სახალხო ბიბლიოთეკა საზეიმოდ გაიხსნა. გახსნაზე მაზრის ადმინისტრაციის არც ერთი მოხელე არ მისულა, სამაგიეროდ გურიის ყველა კუთხიდან იყვნენ საზოგადოებების წარმომადგენლები. ხალხროვალი ყრილობა თავისუფალი სიტყვის და ახალი იდეების ცხადად და პირდაპირ გავრცელების ზეიმად იქცაო, ასე წერდნენ მაშინ. სოციალ-დემოკრატი ზაქარია ჩიჩუა თავის მოგონებებში ბევრს წერდა ბიბლიოთეკაზე. ასე წერდა: მეტად კარგი სანახავი იყო. დღესაც სასიამოვნო მოსაგონია, რომ მეტად რე კვირა უქმეებში და საქმის დღეებშიც საღამოობით ქალვაშნი და დასირისტიანებული გლეხები ბიბლიოთეკის გვარიან მოგრძო მაგიდის ირგვლივ ისხდნენ და ხმამაღლად წიგნის თუ გაზეთის მკითხველს გულმოდგინეთ ბეჯითად და სასუებით ყურს უგდებდნენ. ასე გეგონებოდათ, ღრმათ მორწმუნანის საყდარში თავმოყრილან და სული საოხად მქადაგებლის სიტყვებს ისმენენო. ბიბლიოთეკა სრული დატვირთვით 1906 წლამდე იმუშავა. შემდეგ რევოლუციის დამარცხებამ, იმპერიის არმიის მიერ გურიაში სადამსჯელო ექსპედიციების ჩატარებამ, ბიბლიოთეკა ძალიან დააზარალა. შენობაც დაზიანდა და წიგნებიც განადგურდა. ადგილობრივმა მოსახლეობამ ცოტა უშველა, მაგრამ მთელი სიმძლავრით ბიბლიოთეკას მუშაობა აღარ განუახლებია. არსებობდა, მაგრამ საბოლოოდ 1921 წელს გაჩერდა. რაც შეეხება ბიბლიოთეკის დამაარსებლებს, ისიდორე რამიშვილი 1921 წლიდან მუდმივად დაპატიმრება გადასახლებებში იყო, საბოლოოდ 37 წელს თბილისში დახვრიტეს. არსენ წითლიძე 20-იანი წლების განმავლობაში რამდენჯერმე დააპატიმრეს, შემდეგ ციხეში სიკვდილის პირას მისული გაათავისუფლეს და მალევე საკუთარ სახლში გარდაიცვალა. ლავრენტი წულაძეც 1922 წელს გურიაში ბოლშევიკური სადამსჯელო ექსპედიციის მსხვერპლი გახდა, მაგრამ მათი საქმე დარჩა. მათ მიერ 1893 წელს აკეთში გახსნილი გურიის სახალხო ბიბლიოთეკა იქცა იმ წყაროდ, რომელმაც, როგორც მაშინ წერდნენ, შეუქცევადი გახადა განათლების გავრცელება გურიაში და კულტურულ რევოლუციას დაუდო საფუძველი. დავიწყე კინოთეატრით ტონში. ხო, ეს არის კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორია, ძალიან საყვარელი ადგილი ჩემთვის. 3 წელი არის დაახლოებით ამ სივრცის ირგვლივ რაღაც აქტივობებს ვაკეთებ ხოლმე, უნდა პერიოდულად რა თქმა უნდა სულ გადაბმულად ვერა, იმიტომ რომ ჯერ იყო კინოთეატრის გადმოცემის საკითხი მუნიციპალიტეტზე, პეტიციები შეგრო და შენობა პირველადა დავასუფთავეთ, რაღაცა ხალხის გონებაში კიდევ ერთხელ გავაცოცხლეთ შენობა. ორი კვირა ჩვენებები ქონდა.
იყო რაღაც კამპანიაც, თვითონ ფორმატსაც ძალიან სწავლობთ ახლა, ხო, ყველანი მათ შორის სხვადასხვა კინემატოგრაფისტები, როგორი შეიძლება იყოს მუნიციპალური კინოს ფორმატი და რა გამოცდილებები არის სოფლიოში და ეს საკითხიც რომ ჩვენ თვითონ რაღაცები არ ვიცით, აწილობრივ ხელს უშლის ხოლმე სწრაფ განვითარებას. რაც შეეხება ამ აქტივისტების ცხოვრებას, ჩემთვის ერთ-ერთი საინტერესო იყო ევგენი დვალის გამოცდილება იმ ხრივ, რომ რაღაცებს სწორედ ჩემ თავსაც მაგონებს, თქვა რაც ნახე ეს რევოლუციური სული, რაღაც ათასნაირი ინიციატივის გამოთქმა, რომ თქვა აი ეხლა ეს გჭირდება და ეს აუცილებელია დღეს და ახლა გაკეთდეს და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად რაღაც აი ამ მებრძოლ სულს შეუძლია, რომ რაღაც საკითხები აქტუალური გახადოს. ევგენი დვალს აკადემიური განათლება არ მიუღია. ხელობით მჭედელი იყო და 20 წლიდან ზეინკლად მუშაობდა. თუმცა მისი ცხოვრების მთავარი საქმე რაჭა ლეჩხუმის პრობლემების გაშუქება იყო. წერდა ლექსებს, მხატვრულ ნაწარმოებებს, თანამშრომლობდა პრესასთან. საქართველოს რაჭის ცხოვრებას აცნობდა. 1906 წელს მეფის ხელისუფლების მიერ რეპრესიების დაწყების შემდეგ ევგენი დვალი, როგორც მენშევიკი, დააპატიმრეს და სოფელ ბაჯში სახლკარიც გადაუწვეს. ციხიდან გამოსვლისას ის გაათმაგებული ძალით შეუდგა რაჭაზე ზრუნვას. პირველ რიგში დაარსა რაჭა ლეჩხუმ სვანელ მცხოვრებთა შორის სწავლა-განათლების გამავრცელებელი ამხანაგობა. თავიდან თითქოს საქმე კარგად წავიდა. ამხანაგობას 100-მდე ადამიანი შეუერთდა და რაჭის რამდენიმე სოფელში სამკითხველოს გახსნა სცადა. ევგენი ისევ დააპატიმრეს, ისევ გამოუშვეს. ისევ სცადა სოფელ ბაჩში ბიბლიოთეკის გახსნა. შემდეგ ისევ მოვიდნენ კაზაკები და ამჯერად მთელი სოფელი გადაწვეს. შემდეგ კი ორგანიზაციის წევრები ერთმანეთს დაერივნენ. ევგენის მძიმე ხასიათი ჰქონდა. ამხანაგები მას გაემიჯნენ და ბოლოს მისივე ინიციატივით დაარსებული ამხანაგობიდან გააძევეს. შემდეგ ევგენი კიდევ ერთხელ დააპატიმრეს და 1914 წლამდე ციმბირში იყო გადასახლებული. 7 წელს ციმბირში ევგენი არ მოუტეხავს. 1917 წელს ის ახლა უკვე დამოუკიდებელ საქართველოში დაბრუნდა და ისევ შეუდგა წიგნების შეგროვებას. ზოგი თავად შეიძინა, ზოგი შემოსწირეს და რაჭაში ბიბლიოთეკა ახლა უკვე სრულფასოვნად ამუშავდა. 1918 წელს ევგენიმ დაიწყო გაზეთ „რაჭის ხმის“ გამოცემა. საქართველოს სომხეთის ომის დროს დააარსა თბილისში მცხოვრებ რაჭა ლეჩხუმ სვანელთა თბილისის დამცველი რაზმი, რომლის შესახებაც ბევრი არაფერი ვიცით, შემორჩა მხოლოდ ორიოდე ფოტოსურათი, სადაც შეიარაღებული ხალხი და მისივე შტაბ პრეზიდიუმი ჩანს ევგენი დვალთან ერთად. ამავე წელს ევგენი კვლავ შეუდგა რაჭა ლეჩხუმ სვანეთის დამხმარე კულტურულ-ეკონომიკური საზოგადოების პროგრამის და წესდების შედგენას. შემდეგ კიდევ ერთი პოლიტიკური პარტია დააარსა, საქართველოს ეროვნულ ხალხოსნური და საზოგადოებრივ თემოსნური შოთა რუსთაველის პარტია, რომელსაც ძირითადად თბილისში მცხოვრები რაჭველი მეპურეები და ხელოსნები გაწევრიანდნენ. პარტია 1921 წლამდე არსებობდა, შემდეგ ცხადია კომუნისტებმა აკრძალეს. ევგენი რაჭა ლეჩხუმისთვის საბჭოთა ხელისუფლების პირობებში იბრძოდა. საბოლოოდ კი იგივე ბედი ეწია, როგორც მილიონობით სხვა საბჭოთა მოქალაქეს. 1928 წელს დახვრიტეს, როგორც არასანდო ელემენტი. ჩვენ ვაკეთებთ მაგალითად ხვანჭკარაში, რაჭაში, ფეხბურთის ტურნირებს, ესე რომ ვთქვა, და ფეხბურთის ტურნირი ემსახურება ზუსტად იმ გაერთიანებას, რაღაც ხალხის კოალიციას, ესე რომ ვთქვა, რომელიც რეალურად ფეხბურთის გარდა, ანუ ეს ეს ხალხიც ესე ამ ბურთის გარშემო კომუნიკაციობთ, ესე რომ ვთქვა, ინფორმაციებს ვცვლით და პროგრესიც არის, ანუ პირველი წელს რო ჩატარდა ტურნირი, მაგალითად რა მასშტაბებიც იყო წელს, ვთქვა, ეხლა რო ჩატარდება ტურნირი, 5-ჯერ და 6-ჯერ მეტი ადამიანი იქნება. მასშტაბები გაიზარდა, უფრო მეტი ჩართულობა, უფრო მეტი ინტერესია, წელი წელიწადი ემზადებიან ადამიანები და მე საუბრობ და ახალ ინიციატივებს ვადებთ, ესე რომ ვთქვა, და ერთმანეთს უზიარებთ. ზუსტად ეს არის, ეხა რა ხდება. ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, ესე მგონია, ინიციატივის, რომელიც იყო ისი შემდეგი ინიციატივა და ესეა ნებისმიერ დიდი საქმე კონკრეტული ნაბიჯებით, რასაც ეხა ნიაზი აკეთებს. ო ერთი ადამიანის ერთი ინიციატივა, გადავეს მე მეორე ადამიანის მეორე ინიციატივას, რითიც მე ეწება დიდი საქმე. რასაც მე უკვე შემდეგი დიდი ინიციატივები მოყვება.
ბინო კაჭიჭი ჩინური ხისი შავკაპიტო მუჯურეთული და შარდო თეთრა კუნძა ბუდეშური ლარჯული და გორულა ალექსანდროული უსახელური სოლიგური გრახუნა სოლიგური გრახუნა რეგონ ადამიანები ვინც აკეთებდნენ და ძალიან ცუდ ვითარებაში აკეთებდნენ ესე ვთქვა და სახელმწიფოც ებრძოდა ძალიან ცუდი მეთოდებით ამ ადამიანებს კოლელიშვილი მაგალითად ივანე კოლელიშვილი უცნაური კაცი იყო განსაკუთრებით მე-19 საუკუნის ბოლოს კვალობაზე დიდი თეთრი გაჩეჩილი წვერი ჰქონდა ტოლსტოის ყაიდაზე და რუსი მწერლის ფილოსოფიის მიმდევარიც იყო როდესაც რაიმე აზრი მოუვიდოდა თავში კედელზე მიაწერდა ხოლმე აზრი კი ბევრი მოსდიოდა თელავში მისი სახლი აჭრელებული იყო ჩანაწერებით უმკაცრესი ვეგეტარიანელი იყო მხოლოდ ხილს და მარცვალს ჭამდა ალკოჰოლს არ ეკარებოდა თუმცა ბევრს შრომობდა კახეთში მეღვინეობის გასავითარებლად უმაღლესი განათლება საფრანგეთში მიიღო შემდეგ კი იქ მიღებული გამოცდილება და ცხოვრების დიდი ნაწილი გულგულას გლეხობას შეალია გულგულა თელავიდან რამდენიმე კილომეტრით დაშორებული სოფელია მაშინ აქ შიმშილი კრიმინალი და ლოთობა მეფობდა ივანე კოლელიშვილმა წლები იშრომა რომ ვითარება გამოესწორებინა თითქმის გამოუვიდა კიდეც 1905 წლის რევოლუციის დროს კავკასია ცეცხლის ალში გაეხვა ტერორისტები ლამის ყოველდღე აფეთქებდნენ მეფის მოხელეებს ქუჩაში ზოგ ქალაქში ძალაუფლებაც კი აიღეს ხელში ივანე კოლელიშვილს კი სხვა რევოლუცია უფრო იზიდავდა ნიადაგს რამდენიმე წლის განმავლობაში ამზადებდა მხარდამჭერებთან ერთად ჩუმად ჩადიოდა სოფელში და გლეხობასთან მოლაპარაკებებს მართავდა 1906 წლის 8 იანვარს კი უკვე საჯაროდ მოაწყო გულგულას სოფლის ყრილობა და გლეხებს კომუნის დაარსებისკენ მოუწოდა აი მე თელ ჩემს ქონებას მიწებს ვენახებს საქონელს ჩამოვდივარ სასოფლოდ და ვინც მე მომემხრობა და თავის ქონებასაც ჩამოვა ცალკე გავიდეთო სიტყვა მიმოქმედა 180 ოჯახიდან 70 მაშინვე შეუერთდა კომუნას გულგულას კომუნამ ერთობა და ძმობა წესდების შემუშავებისთანავე შეუდგა მუშაობას კომუნა თავიდანვე ყურადღების ცენტრში მოექცა მის დასათვალიერებლად საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწეებიც ხშირად ჩადიოდნენ და უბრალო ცნობის მოყვარე ხალხიც ნელ-ნელა სხვა ოჯახებიც ჩაერთნენ კომუნაში პოპულარობის პიკზე ის 120 კომლისგან შედგებოდა მოსავალი კარგი ჰქონდათ შრომის გარდა კულტურულ ცხოვრებასაც ერთად ეწეოდნენ სტუმრები მოგონებებში განსაკუთრებით აღნიშნავენ რომ კომუნამ წევრი ქალების გააქტიურებას და საერთო შრომაში ჩაბმა შეუწყო ხელი თუმცა შემდეგ რევოლუციური მოძრაობა შესუსტდა და მაზრის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა აღარ აერიდებინა თვალი ამ უკონტროლო სამეურნეო და პოლიტიკური წარმონაქმნისათვის 1906 წლის 7 ოქტომბერს ივანე კოლელიშვილი სახლში წიგნს კითხულობდა როდესაც მის ფანჯარას ესროლეს კომუნარებმა თავდასხმელი შეიპყრეს თუმცა მაზრის უფროსმა დამნაშავედ ივანე შერაცხა თბილისის გენერალ გუბერნატორმა კი ივანეს კავკასიიდან გადასახლება მიუსაჯა კომუნა დაიშალა ამის შემდეგ ივანე კოლელიშვილი გამუდმებით ხან ემიგრაციაში იყო, ხან კი სამშობლოში დაბრუნებას ახერხებდა. ის ერთ შვეიცარიაში გაემგზავრა, შემდეგ იტალიაში, შემდეგ ინდოეთში, ეგვიპტეში, თუმცა გული მუდამ გულგულასკენ მიუწევდა. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე სამშობლოში დაბრუნდა. თელავის მაზრაში ტელეგრაფის ქსელის მოწყობას უხელმძღვანელა. გულგულაში თელავიდან სასმელი წყალი გაიყვანა. კომუნის აღდგენას სცადათ, მაგრამ საქართველოს რესპუბლიკის თავდაცვითი ომების პირობებში ეს შეუძლებელი იყო. პირველი რესპუბლიკის მთავრობის ემიგრაციაში წასვლის შემდეგ ივანემაც დატოვა საქართველო და საფრანგეთს გაემგზავრა. თუმცა გულმა მაინც არ გაუძლო და გასაბჭოებულ სამშობლოში მალევე დაბრუნდა. უტეხი ივანე საბოლოოდ კოლექტივიზაციამ გატეხა. საბჭოთა ხელისუფლებამ მის მიერ ჩამოყალიბებული ამხანაგობა კოლმეურნეობად გააფორმა. შეძლებული გლეხები გააკულაკა და სოფლის მოსახლეობა გააღარიბა. მე თქვენი ანბანი არ მესმის. სულ სხვა ჭკუაზე ხართ დამდგრები. მე ასე არ მეგონა ვინ რას აკეთებს ჩემთვის გაუგებარიაო. მისი ფილოსოფიური ნაშრომი, რომელიც ციგნად დაიბეჭდა, ცენზურამ დააკავა. ივანე თელავში გადაბარგდა და სახლში ჩაიკეტა. მალევე მძიმედ გახდა ავად, მეგობრებმა თბილისში გადაიყვანეს და იქ 1930 წლის 12 აგვისტოს მიხეილის საავადმყოფოში გარდაიცვალა. დაკრძალულია თელავის შესასვლელში, მაწანწრის ხევთან დაღუპული წითელ რაზმელების საძმო სასაფლაოზე. ა 3 წლის და 4 წლის წინ ვერ მიეცნებებდით რაც ახლა ხდება. დიდი რელიქტი გილოცავთ ძველ ფიზიკში ჩვენ გავხდით ჩვენთვის მაგალითად ისტორიული ფაქტის თანამონაწილე რომ პირველად 2 საუკუნის მერე
ჩვენ მაჭხანის თეატრმა უმასპინძლა და მასპინძლოს პირველ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს კახეთში და ეს არის მაჭხანში.